მოგესალმებით, მეგობრებო. როგორ ისმის ჩემი ხმა? ხოთ. ეხლა როგორ ისმის? კარგად. მოგესალმებით, დღეს 4 შაბათია ტრადიციულად წარმოგიდგენთ პრეზენტაციას Skyways სიმებიანი ტრანსპორტის ტექნოლოგიის შესახებ. მე ამ პრეზენტაციას დავიწყებ პატარა რგოლით, რომელიც ზოგად წარმოდგენას შეგვიქმნის ამ ტრანსპორტისა და ტრასის შესახებ, რაზეც ჩვენ შემდგომში ვისაუბრებთ. ხოთ. ნახოთ. К 2050 году в мире удвоится число автомобилей. Два раза больше пробок. Два раза больше выбросов в атмосферу. Два раза меньше природных ландшафтов. Еще никому не удавалось создать транспорт, способный решить эти проблемы, пока свой проект не предложил Skyway. Инновационный транспорт, который движется над землей по высокопрочным струнным рельсам. Стальные тросы внутри рельсов способны сделать эстакаду Skyway до 3 раз прочнее обычных мостов. Прочная эстакада делает движение плавным и безопасным. Строительство почти не требует места на земле. Опоры струнного транспорта можно возвести в любой точке планеты. От жаркой пустыни до вечной мерзлоты. Электродвигатель Skyway позволит сделать атмосферу чище. Чтобы обеспечить лучшее качество транспорта, на производстве Skyway используют одни из самых современных технологий. Цифровая платформа 3D Experience и американское оборудование HAAS, которое применяют при строительстве самолетов и космических ракет. Создатель технологии, инженер Анатолий Юницкий, разрабатывал проект Skyway более 40 лет. Он написал десятки научных работ, получил 2 гранта ООН и в 2016 году запустил производство струнного транспорта. С тех пор Skyway представили на 19 международных выставках от Берлина до Сингапура. Достижения проекта обсуждают мировые СМИ от CNN до TV Tokyo. Новые разработки Skyway каждый год демонстрируются в центре испытаний «Экотехнопарк». 5 типов трасс, 11 видов струнного транспорта и тысячи пассажиров в одном месте. Сегодня проект готовится к выходу на мировой рынок. В Объединенных Арабских Эмиратах реализуется один из самых амбициозных проектов. Инновационный центр Skyway Sharjah. Трассы, лаборатории и инфраструктура линейного города. Центр Skyway станет отправной точкой развития проекта на Ближнем Востоке. Благодаря краудфандингу в проект инвестировали сотни тысяч людей, для которых Skyway — это больше, чем транспорт. Это безопасное будущее. Реальные достижения и глобальные идеи. Вы тоже можете внести свой вклад в развитие перспективного и безопасного транспорта. Мы можем сделать мир лучше вместе. Skyways იმებიანი ტრანსპორტის შესახებ მოკლე რგოლი, თუმცა ზოგადი წარმოდგენა არის, რა თქმა უნდა, თუ რას ეხება, რასთან დაკავშირებით არის ეს რგოლი. მე მინდა მოკლედ შევეხო თვითონ ტექნოლოგიას, თუ რამ განაპირობა, რატო არის აუცილებლობა, რომ დღეს ჩვენ ვართ საუბრობთ ამ, ესე იგი, ტექნოლოგიის შესახებ. Და არა მარტო ჩვენ, მე მინდა გითხრათ, რომ რეალობაში ეს ტექნოლოგია, ეს ინოვაციური სატრანსპორტო საშუალება, ახალი ინოვაციური სატრანსპორტო საშუალება არის ის, რასაც ელოდება მთლიანად სამყარო. ეს არ არის, მეგობრებო, გადაჭარბებული, ასე ვთქვათ, სიტყვები, რამე თუ რეალობაში ეს ასე არის. და მე ამიტომ მინდა მოკლედ წარმოგიდგინოთ პრეზენტაცია. ჩვენ იცით, რომ
традиционно вакетеп там презентациевс да წარმოგიდგენთ Skyward Communities платформас, რომელზეც მიყოფებით ჩვენ ახლა და ზოგადად თუ რას ვეხებით, რა არის დასახული მიზნად, რატო შეიქმნა საერთოდ ეს ტექნოლოგია, რამ განაპირობა მისი აუცილებლობა, რა მიზნები აქვს დასახული და რა არის მომავლის პერსპექტივები. Პირველი რაც მინდა გითხრათ, მოკლედ გაგეცნობით, ვინც არ ვიცნობს, მე გახლავართ ვარ დავით კათენაძე, ვარ პარტნიორი Skyways Community-ის პარტნიორი 2017 წლიდან, კვალიფიკაციით მასტერი, ვარ განათლებით ესე იგი მანქანაჩვენების ინჟინერი, მრავალი წელი მუშაობდი სახელმწიფო ორგანოებში მაღალ ხელმძღვანელ თანამდებობებზე და ამავდროულად ვარ Skyward Community-ის ერთ-ერთი მსხვილი ინვესტორი. თვითონ ამ კომპანიის ესე იგი და ტექნოლოგიის არსებობა მე პატარა და მისი მიზანი მე პატარა ასე შესავალს გავაკეთებ, რომ ხატვარმა ფანტასტმა 100 წლის წინ იწინასწარმეტყველა, რომ აი მანქანები და ავტომობილები როდესაც დაიწყო ესე იგი მასიური შესვლა, რომ გავა 200 წელი და ასეთ ქაოსს მივიღებთ, რომელიც მან თვითონ დახატა. მაგრამ რეალობაში მას არ დაჭირდა 200 წლის ესე იგი მის ნააზრეს 200 წლის ასე ვთქვათ ლოდინი, ის ფაქტობრივად სულ რაღაც 100 წელიწადში რა ქვია შეწდა და ჩვენ დღეს მივიღეთ უამრავი ესე იგი საცობები ტრასაზე, გზებზე და ხედავ თქვენ მარცხნივ არის ესე იგი 40 ზოლიანი სატრანსპორტო გასასვლელი, ესე იგი თქვათ გზა უამრავი ავტომობილია, მაგრამ ვიტყოდით, რომ ფაქტობრივად იმ მოძრაობას, იმ გადაადგილების საშუალებას, რასაც კაცობრიობა დასაბამიდან დღემდე ცდილობს, რომ კომფორტი შეიქმნას, როგორც თავისი გადაადგილებისათვის, ასევე ტვირთის გადაზიდვისათვის, ეხლა აბსოლუტურად ჩვენ ხედავთ, რომ მრავალი რაოდენობა ტრანსპორტისა, ასე რომ ვთქვათ, რბილად ვერც უზრუნველყოფს ამას. აი მარჯვენა სლაიდზე კი წარმოგიდგენთ უფრო მცირე რაოდენობის ტრანსპორტს, მრავალ ადამიანს, რომლებიც სახურავებზე ხედან და ფაქტობრივად აქაც ანალოგური სიტუაცია. აქ საუბარი არის იმაზე, რომ გაუსაზრდელი პირობებია ხშირ შემთხვევაში და ამას არ განაპირობებს მხოლოდ რაოდენობა ტრანსპორტისა ან რაოდენობა ადამიანისა. ეს არის ის, რომ და აი მესამე სურათზეც მინდა გაჩვენოთ ბარემ, ეს არის უბრალოდ აქ არის, ну, არ ვიცი, ქაოსი. ქაოსი აბსოლუტური, ნამდვილად არ ვისურვებდი, რომ აქ მოხდე მანქანით და როგორც გზავრი და როგორც მძღოლი თუნდაც. ახლა რატო ვამბობ ამას ჩვენ? რეალობაში ჩვენ სამივე სიუჟეტი ვნახეთ ახლა, მაგრამ ის გადაადგილების ის თქვა ამოცანა ადამიანისა და ტურიზმის გადაზიდვისა რეალობაში, რომ თქვა ასე თლათ იული არ არის. ასევე მე მინდა გითხრათ, რომ ეს არ ხება მარტო მიწის ტრანსპორტს, ასე ვთქვათ, სატრანსპორტო საშუალებებს, საავტომობილო საშუალებებს, ასევე ანალოგური შემთხვევა, ესე იგი ხედავ თქვენ, პორტები არის გადატვირთული, უამრავი ესე იგი გადამზიდი, თვით გადამზიდი გემით გას პორტში, უამრავი ელოდება მის რიგს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და გადატვირთულია თვითონ პორტი ამ კონტეინერებით. ეხლა ისმის ეს შეკითხვა, რომ აი ვთქვათ, რა უნდა მოხდეს ისეთი, რომ ადამიანმა უფრო კომფორტულად იგრძნოს თავი, როგორც თვითონ გადაადგილების დროს, ასევე ტურიზმის გადაზიდვის დროს. აღმოჩნდა, რომ რაოდენობა ვერ განსაზღვრავს და აბსოლუტურად ვერ წყვიტავს ამ პრობლემას. რა თქმა უნდა, წყვიტავს ზოგადად, მაგრამ ამ პრობლემას. აღმოჩნდა, რომ თვითონ სატრანსპორტო ინფრასტრუქტურებში, ტრანსპორტის სტარტში არის რამოდენიმე პრობლემა. ჩვენ შევეხებით, ძირითადად 4 პრობლემაა. პირველი პრობლემა არის მეგობრებო გადატვირთული საგზაო, ესე იგი ტრასები, გზები და მეორე პრობლემა არის, რომელიც არის ერთ-ერთი უმთავრესი, ეს არის უსაფრთხოების არ ქონა ნაკლებობა. მე ახლა უსაფრთხოებაზე გაჩვენებთ ერთ-ერთ სლაიდს, სადაც ხედავთ ძალიან სავალარო მდგომარეობა სოფლიოში, ესე იგი წლის მანძილზე მილიონ ნახევარი ადამიანი იღუპება ავტოს საგზაო შემთხვევაში, ავტო კატასტროფის შემთხვევაში. და ეს იმაზე მეტია, ვიდრე
გემით, ესე იგი მატარებლით, თვითმფრინავით და სხვადასხვა სტიქიურ უბედურებებში თუ სამხედრო კონფლიქტებში ესე იგი ერთად აღებული ადამიანები, რომლებიც იყუპებიან იქ. ნამდვილად სავალალო მდგომარეობა და მე მინდა დავუმატო ეს არის სტატისტიკის მონაცემები, რა თქმა უნდა, საქართველოს სტატისტიკის მონაცემებიც მინდა თქვა, რომ აი საქართველოს ერთ-ერთი ასე ვთქვათ ჭკადებში მოწინავე არის სავალალო ჩვენ და სავალალო ამ სიტუაციაში, რადგან 1000 კაცის ფრაგმენტებში 1000-1100 ცოტა ნაკლები ცოტა მეტი ყოველწლიურად იღუპება საქართველოში ავტოსაგზაო შემთხვევის დროს და 7-დან 8000 ადამიანამდე არის ხდება ხეიბარი ჩვენ და სავალალოთ. ეხლა რა უნდა განაპირობოს? აი მაგალითად რომ არ მოხდეს ესეთი სავალალო მდგომარეობა. ავაშენოთ ახალი გზები, კი ბატონო. და გზები იცით თქვენ არის გაკეთებული ძალიან ბევრგან. ხდება, ვიცით რომ საერთოდ სამყარო პლანეტა არ არის ერთგვაროვანი რელიეფით. ზოგან ჭაობია, ზოგან ესე იგი ქვიშა უდაბნო, ზოგან არის ვთქვათ ნამქერი, ვთქვათ ესე ზამთრის პერიოდში და ხედავთ თქვენ რომ ამ ადგილასაც შეიძლება გაკეთებული ხიდები თუ გზები შესაძლოა რომ ის ჩავარდეს, ნამქერის დროს გაუვალი და გაუსაძლის იქნება უკვე გადაადგილება. აი მეორე სურათზე ხედავთ და აქეთ კიდევ ძალიან კარგად გაკეთებული, რო თქვა ხარისხიანად გაკეთებული კი არის გზა, მაგრამ სტიქია თავისას აკეთებს და შესაძლოა რომ როდესაც სტიქია ბარის აი თქვა ქვიშის საცობები იქნება და ამ დროს სახიფა თუ არის საერთოდ გზავრობაც და შესაძლოა ეს ლეტარული შედეგებით დასრულდეს და არაერთხელ დასრულებულა კიდევაც. მას რა ვთავაზობ ჩვენ ადამიანებს, ესე იგი უსაფრთხო გადაადგილება შეიძლება უპირველეს ყოვლისა გვინდა რომ თავისუფლად ვიმოძრაოთ და ამავდროულად არის მესამე ფაქტორიც რომელიც არ უნდა დავავინძუროთ გარემო პირობები გარემო გარშემო ესე იგი არეალი იმიტომ რომ ერთ-ერთი უმთავრესი რა ჩვენს პლანეტას ჩვენს დედა სამყაროს დედა პლანეტას ადამიანმა ასე ვთქვათ 100 წლების მანძილზე მიაყენა ეს არის მაქსიმალური ჩარევა მასში და ამავდროულად ამ შედეგების მომკა, რომელსაც ღებულობთ, კაცობრიობა ღებულობს იმ მდგომარეობით, რასაც ახლა მე თქვენ გაჩვენებთ და ხშირი ასეთი შემთხვევები მეგობრებო, როდესაც ის ნავთო პროდუქტები, რომლებიც ჩაიღვარება, თქვათ, დინარეებში თუ ტბებში თუ რეზერვუარებში ანადგურებს იქაურ ფლორას და ფაუნას და ხედავ თუ რა სავალალო მდგომარეობა და ასევე ქალაქში მოძრაობის დროს გამონაბოლქვი რომელიც გამოყოფს CO2-ს და აბსოლუტურად მომწავლელი არის გარემო პირობებისა. ჩვენ ამას ყველაფერს ვეხებით. ვეხებით ყოველდღიურ რეჟიმში. ძალიან დისკომფორტია, ძალიან ესე იგი სავალალო მდგომარეობა და ადამიანები ფიქრობენ თუ რითი თქვათ შევცვალოთ. ეს ყოველივე და ამისათვის აგებენ თქვათ სხვადასხვა მოდიფიკაციის ტრანსპორტს, უფრო ნაკლები თქვათ გამონაბოლქვი კონდეს, ეს არის წინა საუკუნის უფრო სწორად მე-19 საუკუნის ტრანსპორტია, ქვანახშირზე მომუშავე, ნუ ახლა ასეთ მდგომარეობაში არ არის თქვათ ორთქმავლები, მაგრამ რეალობა ეს არის, რომ აი საწყის ეტაპიდან დაწყებული დღემდე უამრავი ესე იგი კატაკლიზმები და ძალიან დიდი რაოდენობით ესე გარემოს დაბინძურება ხდება. ამიტომ ერთ-ერთი მთავრესი არის ენერგიის წყარო, რომელიც რაც შეიძლება ნაკლები გამოიყენოს ადამიანმა თქვა ტრანსპორტის მოძრაობის დროს. ახლა თქვენ ხედავთ სქემას, სადაც არის რომ ელექტრომობილების საკითხი, სადაც ელექტრომობილი იტვირთება, ხედავთ თქვენ დენის წყაროთი და მოგეხსენებათ ძალიან კარგია, მივეს ამბებით, მე პირადად ძალიან დიდი ხარდამჭერი ვარ ელექტრომობილებისა და საქართველოს მთავრობაც ამავდროულად აკეთებს ყველაფერს, რომ განბაჟება ნულოვანი არის ელექტრომობილის შემოყვანის დროს და სხვადასხვა ტერმინალები არის გაკეთებული, ნუ თბილისში და საქართველოს მასშტაბით, სადაც უფასოდ იტუმება
ავტომობილებიც, მაგრამ ეს არის ზღვაში წვეთი მეგობრებო, ჯერ პირველი საწყის ეტაპია და მერე მეორეც. ეს არ არის აბსოლუტურად გადაწყვეტა ამ პრობლემისა და რატომ? Თუმცა ელექტროენერგიაზე მომუშავე ავტომობილი, რომელიც იმუხტება თავისი, ესე იგი, ბატარეები იმუხტება ელექტროენერგიით, ის გამონაბოლქვი მას არ აქვს და ეკოლოგიისათვის, ესე იგი, მისი მოძრაობა არ არის საზიანო, მაგრამ ისმის კითხვა, საიდან მოდის ეს ელექტროენერგია? Და ეს ელექტროენერგია წარმოიქმნება, მეგობრებო, ისევე ქვანახშირის გადამუშავებით, გაზის გადამუშავებით, ნავთობპროდუქტების გადამუშავებით, ფოსრესებში, ატომურ ელექტროსადგურებში. Მხოლოდ 8% არის ჰიდროელექტროსადგურში და ეს ყველაფერი ყო იგივე ბუნების დაბინძურებაზე და მეტყველებს. Და ამაშია საქმე, რომ კაცობრიობა უნდა მივიდეს ისეთ სატრანსპორტო საშუალებებზე, რომ ელექტრო, ესე იგი, ენერგია, როგორიც იქნება, თქვა, იგივე ელექტროენერგია და ელექტრო, ესე იგი, ტრანსპორტი, ეს იქნება სახმელეთო თუ გაჩვენებთ თქვენ ჩვენს ტრანსპორტს, რომელიც მეორე დონის ტრანსპორტი არის, ნაკლებ ენერგიას ხარჯავდეს. ამიტომ ერთ-ერთი პრობლემა, იმ 4 პრობლემიდან არის ენერგიის, ესე იგი, ეკონომიური ხარჯვა, რომელიც საჭიროებს ძალიან სერიოზულ მიდგომას და მე გეტყვით ერთ რამეს ამის თაობაზე. მოგეხსენებათ, არის ასეთი მილიარდერი, ძალიან ცნობილი პიროვნება, ილონ მასკი. Და მას ტესლა არის მისი პროდუქტი, ელექტროავტომობილი. Და ის უშვებს ამ პროდუქტს და უნდა რომ მთლიანობაში ეს პროდუქტი, ეს ტესლას ავტომობილები ძალიან მასიურად და დიდი რაოდენობით იყვნენ ბაზარზე წარმოდგენილი. Მაგრამ როდესაც მან გაიგო, რომ ელექტროენერგიის მოწოდება ხდება, ნუ გაიგო რა იცოდა ეს ასეთი სტილით, ცოტა შეიკავა თავი და მე გეტყვით მეორე ნაწილში თუ რა მოხდა ამის შემდეგ, რატომ რაღაცა მიზეზების გამო რატომ მოხდა, რომ ტესლას აქციები დაეცა. თუმცა ძალიან კარგი მანქანაა, ძალიან კარგი, თქვათ, ეკოლოგიურ გარემოებაში, აქ სხვა თემაზეა საუბარი, მაგრამ მაგის ენერგიასთან არის დაკავშირებული და ამას მე მეორე ნაწილში აუცილებლად გეტყვით. ახლა პატარა ინტრიგას ვიტოვებ ამისათვის. ესე იგი, ჩვენ ჩამოვაყალიბეთ 4 ძირითადი პრობლემა. ეს არის, ესე იგი, გადატვირთული გზები, ეს არის უსაფრთხოების ნაკლებობა, ეს არის გარემოს დაბინძურება და ენერგიის ნაკლები ხარჯვა. ადამიანებმა აიტანეს ტრანსპორტი წინა საუკუნეშიც, აი მეორე დონეზე, ეს არსებული ტრანსპორტი, გააკეთეს ხიდები, სადაც აიყვანეს, მაგრამ რეალობაში უზარმაზარი ხარჯვა, ესე იგი, რესურსის, ეკონომიკური განახარჯები არის ძალიან დიდი და თვითონ, ესე იგი, სატრანსპორტო საშუალებები ფაქტობრივად იგივე მდგომარეობაშია, რაც იცას. ამიტომ არსებობს ასეთი, მე მინდა წარმოგვიდგინოთ, ადამიანი, გამოჩენილი ინჟინერი, ძალიან ცნობილი პიროვნება, ანატოლი იუნიცკი, რომელმაც შეთავაზა ადამიანებს, კაცობრიობას, პლანეტას თავისი ხედვა, თუ როგორ შეიძლება, რომ გადაწყდეს ეს პრობლემა უფრო ნაკლები, ესე იგი, დანახარჯებით და უფრო ნაკლები ჩარევით, ესე იგი, დაცვარია ბუნებასთან. ბატონი ანატოლი იუნიცკი მინდა გითხრათ, რომ 40 წელი მუშაობდა ამ, ესე იგი, კოსმონავტიკაში, არის საბჭოთა კავშირის კოსმონავტიკის, ესე იგი, ასოციაციის წევრი და ამავდროულად უამრავი სამეცნიერო ნაშრომის, 200-მდე სამეცნიერო ნაშრომის, 20, ესე იგი, მონოგრაფიის ავტორია. რამოდენიმე ძალიან მსხვილი, ესე იგი, პროექტების ავტორია და ორი მათგანი არის გაიროს ეგიდით გაკეთებული და ხედავთ თქვენ მის მიერ და მის ტექნოლოგიის მიერ, შექმნილ ტექნოლოგიის მიერ მოპოვებულ სხვადასხვა სიმპოზიუმებზე და გამოფენებზე და ესეთი არის 20-მდე გამოფენა, დაწყებული გერმანიიდან, დამთავრებული სინგაპურამდე, სერტიფიკატები და ჯილდოები. ეხლა რა გვინდა ჩვენ ამით თქვათ? ბატონმა იუნიცკიმ ეს პრობლემა, რომელსაც ჩვენ ვეხებით და ყოველდღიურობაში როგორც მოგახსენეთ, გადაწყვიტა სხვა მეთოდით და
Man შეთავაზა ადამიანებს, კაცობრიობა შეთავაზა მეორე დონეზე ტრანსპორტის აყვანა. ესე იგი, ეს არის ტექნოლოგია, რომელიც ტრანსპორტი ჩვეულებრივად მოძრაობს, როგორც ქალაქში, ასევე საქალაქთაშორისო, ასევე ესე იგი სწრაფი დანიშნულების ტრანსპორტიც არის, მაგრამ ეს არის ასული მეორე დონეზე. ეს აკეთებს იმას, რომ ნაკლები არის საცობები, ნაკლები არის ის, რა ქვია, დაბინძურება ბუნებისა, იმიტომ რომ რეალობაში ეს არის ეკოლოგიური ტრანსპორტი, რომელიც ელექტროენერგიაზე მუშაობს და არა მარტო იმ სრესებიდან და თვოსადგურებიდან მიღებული ელექტროენერგიაზე, არამედ თვითონაც გამოიმუშავებს, რადგან მას აქვს ამის უნარი, რომ ანკერებს შორის, ბოძებს შორის, ესე იგი, დამონტაჟდება, აჩვენებთ, ესე იგი, მზის ბატარეები, აი ანკერებს შორის, და შესაძლებელი არის, რომ ის გამომუშვებული ელექტროენერგია მოიხმაროს თვითონ. დანახარჯები არის ელექტროენერგიისა ძალიან ნაკლები, რადგან თვითონ სტრუქტურა ამ გზისა, ტრასისა იძლევა იმის საშუალებას, რომ მას სრიალის საშუალებით, როდესაც მოძრაობს ეს ტრანსპორტი თავისი თვალით, ესე იგი ძრავა თვალი, ასე თქვია, მის ამძრავს, იმდენად სიზუსტით არის ეს ყოველი გაკეთებული, რომ კოეფიციენტი მისი, ესე იგი, არის ძალიან ნაკლები, ესე აეროდინამიკური ჭრილის დროს, და მოგხსენებათ, რომ ძალიან დიდი ენერგია, 80%-ამდე ენერგია ჭირდება ნებისმიერ ტრანსპორტს, თუ ავიღებ თუ იგივე საავტომობილო ტრანსპორტს, მხოლოდ ჰაერის, ესე იგი, წინაღობის დაძლევისათვის. და აქ ჩვენი ტრანსპორტის შემთხვევაში ეს არის 6-ჯერ და 8-ჯერ ნაკლები, ვიდრე ჩვეულებრივი სატრანსპორტო საშუალებების დროს. ამასაც ეხლავე გაჩვენებთ თქვენ ჭრილში. დღეისათვის ესე იგი, არსებობს რამოდენიმე მობდიმკაცის ტრანსპორტი, როგორც სამგზავრო, ასევე სატვირთო. სამგზავრო ტრანსპორტები გამორჩევა როგორც ტურისტული ერთკაციანი, ორკაციანი, ასევე საქალაქო ტრანსპორტი 6-კაციანი, 12-კაციანი, 48 ადამიანი თავსდება, ისეთი კიდევ სატრანსპორტო იუნიკარები გვაქვს და იუნიბუსები, ყველას ამ დასახელებას ბატონ იუნიცკის საპატივცემლოდ თუ აკვირდებთ აბრევიატურაში იუნიბუსი, იუნიკარი, იუნიბეტი და ასე შემდეგ. ასევე არის ეს, თქვენ ხედავთ ახლა, სწრაფმავალი, ეს არის 6 ადამიანზე გათვლილი ჯერჯერობით ტრანსპორტი, რომელიც 500 კილომეტრ საათ სიჩქარეს ავითარებს. თვითონ ეს ტრანსპორტი არსებობს რეალობაში, უფრო სერტიფიცირებული ეს არ არის ჯერჯერობით, იმიტომ ტრასა, რომელიც მას ჭირდება გამოცდისათვის, 24 კილომეტრის მანძილზე უნდა გაკეთდეს, აშენდეს და მიმდინარეობს ახლა ამაზე ინტენსიური მუშაობა. თვითონ სისტემა სიმებიანი სატრანსპორტო საშუალებებისა, რომელიც შემოგთავაზა ეს ტექნოლოგია ბატონ იუნიცკიმ, დაფუძნებულია ძალიან მარტივ, ასე ვთქვათ, სქემაზე. აი ვთქვათ, ავიღოთ ბუნებრივი, ესე იგი, ლანდშაფტი. ერთი წამით. ბუნებრივი ლანდშაფტი. როდესაც ჩვეულებრივი ტრასა, გზა აკეთდება, მოგეხსენებათ, რომ ესე იგი, რელიეფი არ არის ერთგვაროვანი ყველგან, ზოგან არის მდინარე, ვთქვათ, ჭაობი, ან ზოგან არის გორაკი, ბორცვი. უნდა მოხდეს, ესე იგი, გორაკის მოცილება, ამ ჭაობის თუ მდინარის, ესე იგი, ამოვსება და ასე შემდეგ. ამ დროს რა ხდება, მეგობრებო? ამ დროს ხდება ის, რომ ამის გასწორების დროს რეალობაში იქ არსებული ფრინველები, ცხოველები და ესე იგი, თუნდაც ის არსებული გამწვანება იქნება, ეს ხე იქნება, ხეტყე იქნება თუ რაც იქნება, რეალობაში უნდა გაიჩეხოს, უნდა ესე იგი, ხეტყე უნდა გაიჩეხოს, უნდა გააკეთდეს იქა გზა, ფრინველები იქ უკვე ვეღარ იარსებებენ და ასე და ასე შემდეგ. ხედავთ თქვენ რა სიტუაცია გრაფიკულად წარმოდგენილი. აქ საუბარია ა პუნქტიდან ბ პუნქტში ჩვეულებრივი მუშაობის დროს და მე შემდგომში უნდა დაეგოს ასფალტბეტონი, ვთქვათ, მოშენდაგდეს და შეხოთ ამის შემდეგ კეთდება იმასე, ვთქვათ, ტრანსპორტი,
რომელიც ეს იქნება საავტომობილო თუ საკრედიტო აღარ აქვს ამას უშლობა და იმოძრავებს თქვა ტრანსპორტი. ეს არის და ეს, რომელიც კეთდება რეალობაში დღემდე, მე ხლა გაჩვენებთ რომ გრაფიკული არ იყოს მხოლოდ წარმოდგენა, რეალობაში თუ რა არის და სხვა შორის აკაცრავად. აი, ხედავთ თქვენ რეალურ სურათს. Თუ როგორ არის წარმოდგენილი ეს ყოველები. გაჭრილი არის ტყე, ტყის საფარი ზოლი, გაკეთებული არის ესე იგი მოზვინვა, უზარმაზარი მასა, აქეთ ხარეს გაჭრილი არის საერთოდ კლდე და მოძრაობს ტრანსპორტი. ეს რეალობა დღემდე, როგორი წესითაც კეთდება ტრანსპორტი. ჩვენს პირობებში, Skyways ტექნოლოგიის პირობებში კი არის რა. შესაძლებელია და ესე იგი დამონტაჟდეს ანკერები, ბოძები ასე ვთქვათ, რომელზეც იქნება გაჭიმული სიმები. ესე იგი ეს არის ტრასა, სხვადასხვა მოდიფიკაციის სამეგობრობო, ეს სამი მოდიფიკაცია არის. ესე იგი არის დრეკადი, არის ხის, ესე იგი ხისტი და არის ფერმული მოდიფიკაციისა, სამთავრის გაჩვენებთ ახლა თქვენ. და მასე იმოძრაოს ტრანსპორტმა და ქვემოთ ადგილი იყოს თავისუფალი. თავისუფალი, სადაც შესაძლებელი არის რომ იმოძრაოს ესე იგი ადამიანებმა, იყოს თქვა რაღაცა განაშენიანება, იყოს თქვა მინდუნუს ნარგავები და ასე შემდეგ და სავარგულები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას რატო ამბობ? ან ფაქტობრივად როგორც ქალაქში გასული ესე იგი ტრანსპორტის დროს შესაძლებელი ეს არის ფოტომონტაჟი, მაგრამ ხედავთ რომ ჩვეულებრივად ტრანსპორტი ქვემოთ მოძრაობს, არის სახლები, სახლებს ზემოთაც შესაძლებელია ეს რომ ესე იგი ფაქტობრივად იმოძრაოს ტრანსპორტმა. ეს განაპირობებს უკვე იმას რომ რეალობაში ძალიან მცირე ნიადაგის ესე იგი გამოყენება ხდება ჩვენი ტექნოლოგიის, Skyways ტექნოლოგიის ესე იგი მეშვეობით. თქვენ ახლა ხედავთ ეს არის რეალური ფოტო, რომელიც არის გადაღებული მისკთან ახლოს არის ასეთი ეკოტექნოპარკი მარინა გორკაში და იქ წელიწადში ერთხელ იმართება ესე იგი ფორუმი, სადაც ჩავდივართ ესე იგი პარტნიორები, სტუმრები და ნახულოთ, ჩვენ გქონდა ბედნიერება, რომ ორჯერ, სამჯერ ვიყავით აღნიშნულ ფორუმზე, საქართველოდან საკმაოდ დიდი დელეგაცია და ვინახულეთ გავისეირნეთ ამ ულამაზეს ტრანსპორტში, სხვადასხვა მოდიფიკაციის ტრანსპორტში, როგორც ვთქვით. აი წეღან რომ ვისაუბრებენ, არის ეს ფერმული ტრასა არის, სადაც შესაძლებელია როგორც დაკიდულ რეჟიმში მოძრაოს ტრანსპორტმა, ასევე მის ზემოთან. ამასაც როგორც ეკონომიკის თვალსაზრისით ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თვითონ რასაც წარმოადგენს აი თვითონ ეს ტრასა, მე ჭრილში გაჩვენებ ძალიან მოკლედ, ეს არის კინის თქვა ასე კარკასი, რელსი, სადაც არის წინასწარ დაჭიმული რამოდენიმე ესე იგი ბაგირი. ამ დაჭი ეს ძალიან სიზუსტით უნდა იყოს ეს დაჭიმული და შემდეგ ივსება შიგთავსი არის მეგობრებო ესე იგი შემავსებელი, ეს არის დუღაბი, ცემენტის დუღაბი და ფაქტობრივად ეს ხდება, იქ გარდაიქმნება როგორც კინა ბეტონის კონსტრუქცია. ზემოდან არის ფოლადის ესე იგი თავი, ასე ვთქვათ სახურავი, ფოლადისგან გადამზადებული, რომელზეც მოძრაობს უკვე ის ტრანსპორტი და ტრანსპორტის მოძრაობას განაპირობებს ძრავი, ესე იგი თვალი ძრავი, ასე ვთქვათ, რომელიც ფაქტობრივად თავისი მოძრაობის და გადაადგილებით უზრუნველყოფს სატრანსპორტო საშუალებების გადაადგილებას. ეს არის ასე მოკლედ, რაც შემიძლია წარმოგვიდგინოთ. ეხლა ჭრილში არის თქვა დამცავი მექანიზმი აქვს მაგას ამ ტრანსპორტის ეს უსაფრთხოებიდან გამომდინარე, როგორც ძრავი მოძრაობს, ასევე დამცავი არის, რომ გვერდიდან არ მოხდეს მისი გადმოვარდა. მე გაჩვენებ თქვენ, ესე იგი თვითონ აი ძრავის კონსტრუქციას, რომელიც იყო ბერლინში, ეს გადაღებული არის ბერლინში და ბერლინის გამოფენაზე ჰქონდა საშუალება, რომ მეც ყოფილიყავი საქართველოდან და შემიძლია გაჩვენოთ კიდევ ბერლინის ნახოთაბა თუ არის. აი ბერლინში იყო პირველად წარმოდგენილი ეს სწრაფმავალი ტრანსპორტი,
და ამ ფესტივალზე 2018 წელსში ვიმყოფებოდით და თვითონ პირველად ნახეთ იქ ეს ტრანსპორტი. Დაუბრუნდით ახლა ისე ჩვენს პრეზენტაციას. ესე იგი, ამ ძრავის მეშვეობით ხდება გადაადგილება, აი. Და მისი, ესე იგი, მისი გადაადგილების მეშვეობით ხდება როგორც სატვირთო, ასევე სამგზავრო ტრანსპორტების გადაადგილება. სხვადასხვა მოდიფიკაციისა, სხვადასხვა სიმძლავრისა გააჩნია ეს, ესე იგი, რამდენად და რა სიმძლავრეზეა საუბარი. Ეხლა მეგობრებო, მე მინდა წარმოგიდგინოთ ასევე ის და გაჩვენოთ ის უზარმაზარი შრომა, რომელიც ჩადებულია ამ ყოველივეში. Თუ სად ხდება მისი, თქვათ, დამუშავება. Არის ორი ძალიან, ესე იგი, თანამედროვე, ультра თანამედროვე წარმოება, რომელშიც ძალიან მაღალკვალიფიციური, ესე იგი, სპეციალისტები მუშაობენ ტრანსპორტის შექმნაზე, მოდერნიზაციაზე, მის ესე იგი, დამუშავებაზე და ეს არის მინსკში, ქალაქ მინსკში და ამის შემდეგ ხდება მისი გაყვანა, ესე იგი, იმ პოლიგონზე, რომელიც მოგახსენეთ თქვენ, რომელიც არის მინსკთან სიახლოვეში და აი პოლიგონი 2019 წელს გადაღებული. ეს არის საცდელი ადგილი, სადაც ხდება ტესტირება, სერტიფიცირება ამ ტრანსპორტისა. დღესდღეობით თქვენ წეღან ნახეთ სიუჟეტი, იმ როლიკი, რომელშიც იყო ეს როლში ნაჩვენები, იქ იყო საუბარი ხუთი ტრასა. არის ის 1-2 წლის წინანდელი, ესე იგი, სიუჟეტია. ამიტომ მე მინდა გითხრათ, დღესდღეობით არის 7 ტრასა, სხვადასხვა მოდიფიკაციისა, სხვადასხვა, ესე იგი, მოდერნიზაციისა და მასზე მოძრაობს სხვადასხვა დანიშნულების სატრანსპორტო საშუალებები. ასევე უკვე 2019 წლიდან არა მარტო მინსკში, აგრეთვე სარჯაში, ეს არის ემირატები, მეგობრებო, და ხედავ თქვენ ფოტოზე, გაკეთდა ამერიკული ესე იგი უნივერსიტეტის ბაზარზე, რომელიც ახალი ტექნოლოგიებისა და ინოვაციურ საკითხებზე მუშაობს. გაკეთდა ჩვენი მეორე, ასე ვთქვათ, პოლიგონი, ესე იგი Skyways პოლიგონი, სადაც დამონტაჟდა, დღესდღეობით არის იქა 3 ტრასა და რეალობაში გამოცდილი არის იქ ტროპიკული ტრანსპორტი, ესე იგი Skyways სიმებიანი ტრანსპორტი ტროპიკული მიმართულებით. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ეს სულ სხვა თემაა ჩვეულებრივი ტრანსპორტისა და თვითონ ტროპიკული, თქვათ, ტრანსპორტის მეშვეობით. სარჯაში თვითონ, ესე იგი, საბოლოო ჯამში იქნება ამ ასეთი სურათი. დღესდღეობით რეალობაში არის ეს ეკოსახლი, რომელიც მეორე, თქვათ, ამ სურათზე არის გაკეთებულია, მოპირკეთებულია, ტრასები შიგნით გაკეთებულია, გაყვანილია გზები და ძალიან დიდი სამუშაოებია ჩატარებული. და საბოლოო შედეგს მიიღებს თვითონ ეს სარჯის პოლიგონი ასეთი სახით. მაგრამ დღესდღეობით მინდა გითხრათ, რომ სამი პროექტი მიმდინარეობს სარჯაში და ესა თვითონ ემირატებში და ძალიან დიდი ესე იგი შტაბეჭლებების ქვევით არის თვითონ როგორც იქაური ხელისუფლება, ასევე უამრავი ადამიანები, დელეგაციები, რომლებიც ჩადიან სარჯაში და მოგეხსენებათ, ეს არის რეგიონი, სადაც ძალიან დიდი თანხებია თავმოყრილი, ეს არის ნავთობ მომპოვებელი ქვეყნები და არის ასეთი მენა, არის გაერთიანება, ეკონომიური გაერთიანება აზიის, არაბეთის და აფრიკის ქვეყნებისა, რომელიც 30 ქვეყანაზე მეტ საერთიანებს და თვითონ ამ გაერთიანებას აქვს ძალიან დიდი სურვილი, რომ თავთავიან ქვეყნებში წარმოადგენლები იყვნენ სხვადასხვა ქვეყნიდან ჩასულები, რომ მოხდეს ამ ანალოგიური, ესე იგი, ტრანსპორტის უკვე რეალობაში განხორციელება. და ამისათვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ გამოფენას, რომელიც 2021 წლის 1 ოქტომბერს გაიხსნება დუბაიში. ეს არის მსოფლიო, ესე იგი, ინოვაციური ტექნოლოგიების გამოფენა, სოფიო გამოფენა, სადაც სხვადასხვა
რამე თუ არსებობს დედამიწაზე, ესე იგი მედიცინიდან განათლება იქნება, მედიცინა იქნება, თუ სხვადასხვა სფერო, არა მარტო ტრანსპორტია საუბარი, 180 ქვეყანა ღებულობს მონაწილეობას, ახალი ტექნოლოგიების, რა თქმა უნდა, და ინოვაციური ტექნოლოგიების წარმოჩენას და ჩვენი კომპანია წარდგება თავისი პოლიგონით და ეს იქნება ერთ-ერთი უდიდესი რამ. ეხლა ეს ასე ინფორმაციისათვის. მე მინდა ამავდროულად გითხრათ, რომ თვითონ ტექნოლოგია უკვე დღეს იმდენად მოთხოვნადია და იმდენად უკვე რეალიზებულია, რომ პროექტების საწყისი, ესე იგი სამი პროექტზე მოგახსენე თუ არის უკვე საუბარი, ეხლა ხანს არის სამზადისში კიდევ სამი პროექტი უკვე ვიეტნამის მაგალითზე შემიძლია გითხრათ და სადღაც წლის ბოლოსთვის ფაქტობრივად 5-6 პროექტის განხორციელება დაიწყება სამუშაოები, ზოგი დასრულდება, ზოგი სამუშაო პროცესში იქნება. ამას თავისი ეტაპები აქვს, თავისი დრო აქვს, თავისი ვადები აქვს, რა თქმა უნდა, ერთხელ საუბარი არის აქ ზოგი მრავალკილომეტრიან სატრანსპორტო, ესე იგი გზებზე, აქ არ არის მარტო ტრასა, აქ არის სადგურები, აქ არის თავისი ინფრასტრუქტურა, შემავალი ყველაფერი. ჩვენ კომპანია, SkyWay-ს კომპანიას აქვს ეს ძალიან დიდი რამ, რომ თუ შევადარებთ სხვა შესატყვისობაში რაიმე ტრანსპორტს, მოდი ასე ვთქვათ, გზას აკეთებს ვთქვათ სხვა კომპანია, ავტომობილის სხვა კომპანია აკეთებს, ასევე კინიგზას აკეთებს სხვა კომპანია და სხვა სფეროა საერთოდ და თვითონ ელმავალს აკეთებს სულ სხვა სპეციფიკა. აქ ჩვენთან SkyWay-ში ტრასაც, სადგურიც, მისი მართვითი მექანიზმის და ყველაფერი არის ერთ ხელში, ერთი ტექნოლოგიის ქვეშ. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან დიდი მნიშვნელოვანია და ამიტომ ასეთი სერიოზულობით ეგედება კომპანია ყოველივეს. ეხლა მეგობრებო, რა მინდა გითხრათ. კომპანია როდესაც გამოვიდა და დაიწყო რეალიზაცია ბატონ იუნიცკის ამ იდეამ, ეს იყო 2014 წელი. 2014 წელს, აი ხედავთ თქვენ, 1918 წლიდან ფიქრობდა ეს ადამიანი, მუშაობდა ამ ტექნოლოგიაზე და ამუშავებდა ამ ტექნოლოგიას. მაგრამ 2014 წლის ბოლოს დაფუძნდა კომპანია და პროექტირება დაიწყო 2015 წლიდან. ძალიან მინდა რომ მიაქციოთ ამას ყურადღება. დაიყო ეს ყოველივე 15 ეტაპად. დაიყო 15 ეტაპად, ესე იგი როგორ უნდა გამოყენებულიყო ტექნოლოგიის, ესე იგი შემუშავება, მისი სრულყოფა და ესე იგი ტექნოლოგიური ხაზის დასრულება 15 ეტაპად. 15 ეტაპი, რა თქმა უნდა, ეს იყო სპეციალურად გაკეთებული, რომ ყველა ეტაპს ჰქონდა თავისი დატვირთვა. ეს იყო მისი სამუშაოებიდან დაწყებული, შემდგომში წარმოებების, ტრანსპორტის, ესე იგი სისტემების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მისი სერტიფიცირებით და მისი ლიცენზირებით. მოგეხსენებათ, სერტიფიცირების და ლიცენზირების გარეშე არ აქვს, ესე იგი კომპანიას აწარმოოს თავისი პროდუქცია, აქ არ არის მარტო საუბარი ტრანსპორტზე, ნებისმიერ პროდუქციაზეა საუბარი. ერთი სიტყვით, დღეს ჩვენ ვართ მე-14 ეტაპზე, მე მინდა ეს ეტაპებიც უფრო დაწურლებით გაჩვენოთ. ერთი წამით. აი, ახლა გაჩვენებთ ეტაპებს. 15 ეტაპი, 15 ეტაპი. როდესაც დაიყო 15 ეტაპად, ყველა ეტაპს ჰქონდა თავისი რაოდენობის აქცია. და თავიდან მინდა გითხრათ, რომ ჩვეულებრივად ეს ტექნოლოგია შეფასებული არის მისი, ესე იგი ინტელექტუალური საკუთრება 400 მილიარდ 800 მილიონ ამერიკულ დოლარად. Ну შეგვეშინდება ჩვენ ამ ციფრისა, გაჩვენებთ მე თქვენ, რომ ეს რეალობაა და რეალობაში ხდება ასეთი რამ.
ეს დაყოფაც მოხდა იმიტომ, რომ რეალურად მომხდარიყო წარმოდგენა, წარმოჩინება ამ რაოდენობისა. ეხლა გაჩვენებთ. აი, დაწყებული პირველი ეტაპიდან, მეორე ეტაპიდან და ასე შემდეგ 15 ეტაპამდე რამდენი აქცია უნდა გაყიდულიყო და რა ფასად. Ну, ახლა აქ დისკონტი არის ის, რაც არის კოეფიციენტი და ფაქტობრივად ეტაპები იწურებოდა და გადავდიოდით შემდგომ ეტაპზე კომპანია გადავდიოდა შესატყვისად იმ გაკეთებული სამუშაოებისა რა სამუშაოების მიიყო ჩატარებული. Მე როგორც მოგახსენეთ თქვენ 2000 ფაქტობრივად 2015 წლიდან დაიწყეთ ჩვენ კომპანია დაიწყო ინტენსიური ესე იგი მუშაობა და ამ დროს მე მინდა გაჩვენოთ ასევე ძალიან წარმატებული კომპანიები, რომელსაც არაერთი ათეული წლები დაჭირდა, რომ ისინი გასულიყვნენ მოგებაზე, ყოფილიყვნენ ის წარმატებულები, რომლებიც დღესდღეობით წარმოადგენენ მთლიანობაში წარმოადგენენ მთელ მსოფლიოს მასშტაბით. აი, ეს არის ამერიკული კომპანიის აქციები ტოპ 10-ული 2020 წლის მონაცემებით, ესე იგი მონაცემებით, თუ დივიდენდები რამდენად არის განაწილებული და რამდენი პროცენტი წარმოადგენს. ასევე მე მინდა გაჩვენოთ ყველაზე ესე იგი ძვირფასი აქციების, ძვირი აქციების მქონე კომპანიები. და აქ ხედავთ თქვენ Netflix, ესე იგი Amazon, Apple, Starbucks-ი და ასე შემდეგ. თუ ჩვენ ავიღებთ, რომ ესე იგი იგივე Apple-ზე იყო თქვა 2010 წლისათვის ერთი აქციის ღირებულება $8 და ის 2020 წლისათვის 10 წლის მანძილზე 1500% ზრდით გახდა $120. ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ შედარება, მეგობრებო, ჩვენს ესე იგი კომპანიასთან, რომელიც ჯერ არ არის გასული არც ბირჟაზე, არც თქვათ დასრულებული ასე თქვათ ტექნოლოგიური ხაზი, მაგრამ დღესდღეობით მინდა გითხრათ, რომ დღეს ჩვენთან კომპანიაში ესე იგი სდა არის როგორც Apple-ისთან შედარებით ზუსტად აი თანაფარდი. ამასაც გაჩვენებთ ახლა მე თქვენ. იმიტომ რომ არასრულ ესე იგი 6 წლის მანძილზე კომპანია მოახერხა ის, რომ მისი აქციები გამხდარიყო წარმატებული და ყოფილიყო მოგებაზე გასული. ჩვენ წეგა ნახეთ, თქვათ, თუ რა ღირდა დისკონტის მეშვეობით ერთი აქცია. პირველ ეტაპზე და რა ღირს დღეს. გაჩვენებთ კიდე ერთხელ შედარებებს. აი, მაგალითად. თუ მეექვსე და მეხუთე ეტაპიდან ავიღოთ. ესე იგი 1,200,000 აქციის შეძენა მეხუთე ეტაპზე შესაძლებელი იყო $2,000, ეს არის 2015 წელი. შემდგომ ეტაპებზე უკვე მეცხრეზე ჭირდებოდა სადღაც 6,500, მე-13-ზე 23,000 და მე-14 ეტაპზე ანალოგური აქცია ჭირდება $30,000. ესე იგი სადღაც 15,500%-ით გაძურებული არის უკვე ასე ვთქვათ აქციების ფასი. აი როგორც წეგან ჩვენ თქვით, რომ Apple-ისთან მიმართებაში როგორც არის. ეხლა ეს შედარებები ფაქტობრივად იმიტომ კეთდება, რომ ჩვენ გქონდეს წარმოდგენა თუ რა კომპანიაში და რასთან გვაქვს საქმე. აი ხედავთ თქვენ როგორი სიტუაციები არის, როგორი ვთქვათ რეალურად წარმოჩენილი
რეალობა არის, აი თქვა თუ თანხობრივად ავიღებ, თუ ღირდა ერთი აქცია მაშინ. ესე იგი მეხუთე ეტაპზე 0.0024 დოლარი, შემდგომ ეტაპებზე უკვე ის გახდა ესე იგი 2.2 ცენტი, 3.6 ცენტი და ასე შემდეგ, ესე იგი 4 ცენტი და მეტი. Акат стари сама сеги садгат сама с процентиане ста, но мелиц реалубаши цлиури сама с процентит. Сул атас хутаси процентари ста, екацари с хутицлис манцилзе ес гагатебули. Эхла, минда гитхрат мегобрего, даубрудите се чуэнс, сеги презентациас, და გაჩვენოთ ის საშუალებები, რითიც შეგვიძლია ჩვენ როგორც არამარტო თქვათ ვიყოთ სმენები, რომ ეს კარგი არის, რომ ეს არის საჭირო, რომ ეს არის ეკოლოგიური, ეს არის ეკონომიური პროექტი, არამედ ჩვენ როგორც ადამიანებს მოგვეცა საშუალება, რომ ვიყოთ ასევე პარტნიორები და შემდგომში აქციონერები. ამისათვის შესაძლებელია უნდა შევიდეთ ჩვენ, რაც ჩვენ ამ საქმეს ესე იგი მოგიწვიათ, უნდა შეხვიდეთ, ესე იგი უპირველეს ყოვლისა უნდა დარეგისტრირდეთ თქვენი ესე იგი ელექტრონული თქვენი პირადი კაბინეტი, ეგრეთ წოდებული ბექოფისი გექნებათ. მე მინდა გითხრათ, რომ არანაირი ვალდებულება იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენ გექნებათ ეს ბექოფისი და თუ არ განახორციელებთ შემდგომში ესე იგი ინვესტირებას არ გაქვთ. უბრალოდ ეს არის იმისთვის, რომ თქვენ უფრო ახლოდან გაეცნოთ ყოველივეს, ახლოდან გქონდეთ ესე იგი წვდომა და გქონდეთ წვდომა იმასთან, რომ აი თქვათ თქვენი გააზრებით, თქვენი თქვათ შეხედულებით, თქვათ თუ გამოთქვა მსურველს განახორციელოთ თქვათ ინვესტირება ტექნოლოგიაში. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი კომპანია ეს სათავო კომპანია და თვითონ ჩვენი პლატფორმა, რასაც ჩვენ ვიყოფებით, ეს არის ესე იგი ევროპული კანონმდებლობის ქვეშ, არის ძალიან დაცული, მაღალი დაცულობა აქვს როგორც იურიდიული, ასევე ფინანსური თვალსაზრისით და ამას პირადად შევთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. ეხლა რაც შეეხება თქვა ამ შეძენას, ჩვენ დაგხვდება პაკეტობრივი შეძენა და დღეს არის საშუალება, უკვე ორი დღე არის დარჩენილი, რომ მე-14 ეტაპის პირველ ესე იგი ქვე ეტაპის დასრულებამდე გაურმაგებული რაოდენობის აქციები შევიცინოთ, შემდგომში ის დისკონტი იცვლება, იცი თქვენ, და უფრო ნაკლები იქნება ესე იგი პაკეტების რაოდენობა, რომელსაც ჩვენ მოახერხებთ შეძენას არსებული დღევანდელი თქვათ გადასახედიდან. აი როგორც წეგავ ნახეთ, რომ ესე იგი ერთი და იგივე რაოდენობის აქცია სხვადასხვა ეტაპზე სხვადასხვა თანხა ღირდა და 1500% იყო გაძვირებული თქვათ 5 ეტაპის მანძილზე. ამიტომ ესე იგი ეს იძლევა იმის საშუალებას, რომ კარგია დღეს კიდევ არის ერთი ორი დღე, ესე იგი 25-ში იცვლება დისკონტი, ამიტომ შესაძლებელი არის, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ გავაკეთოთ ასეთი არჩევანი. ეხლა რაც შეეხება სტაბილურობას, მე მინდა განსაკუთრებით თქვა ერთი რამ და დღევანდელი ჩვენი ესე იგი შედარება იქნება ძალიან, რა ვიცი, მე მგონია საინტერესო. რადგან ჩემი აზრით ბიზნესში უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს სტაბილურობას, ბიზნეს გარემო სტაბილურობას, თვითონ იმ სფეროს, რასაც წარმოადგენ და მის თქვათ მოთხოვნადობას. საერთოდ ბიზნეს განაპირობებს მოთხოვნადობა და მიწოდება. ჩვენ წეგან თქვით, მოთხოვნადი არის ის, რომ ეს არის ეკოლოგიური პროექტი, ეს არის უსაფრთხო პროექტი, ეს არის საჭიროებას წარმოადგენს, კაცობრიობის საჭიროებას იმის გათვალისწინებით, რომ ესე იგი იგივე საცობები, იგივე ავარიები, იგივე გაუვალი გზები, სადაც ჩვენ ნახეთ ეს სიუჟეტები, იგივე ეკოლოგიური დაბინძურება, რომ რამენადაც შეიზღუდოს და ნაკლები იყოს ამ პროექტის აუცილებლობა, ამ პროექტის თქვათ პერსპექტივა არის ძალიან დიდი. მაგრამ ამავდროულად ჩვენ როგორც აქციონერებს, მე მინდა ამას ხაზს გავუსვა, გვაქვს ერთი პლუსი, რომ ჩვენ ვიქნებით თანამონაწილეები ამ ტექნოლოგიისა და ყოველივე ესე იგი დივიდენდები, რომლებიც შემდგომში ბირჟაზე გასვლის შემდგომში ესე იგი როცა გავა კომპანია და
ეს არ არის ძალიან შორეული პერსპექტივა მე მერწმუნე, თუმცა არც ძალიან ახლო რო აი თქვათ მომავალ წელს მოხდეს მოსამზადებელი სამუშაოები უნდა ამას და როდესაც ჩვენ დივიდენდებს მივიღებთ ეს დივიდენდები იქნება ძალიან ღირსეული იცით თქვენ რომ ნომინალურად ნომინალური ესე იგი ღირებულება ერთი აქციისა არის შეფასებული 1 ამერიკულ დოლარად და ბატონ იუნიცკის არაერთხელ უთქვამს რომ მე მინდა როდესაც გავა ბრიჟაზე და მოთხოვნადი იქნება და გავა ბრიჟაზე ესე იგი კომპანია მისი აქციონერები მისმა მისი აქციები იყოს იმ შესატყვისობაში რომელიც ჩვენ გამოაცხადეთ ესე იგი საწყის ეტაპზე ესე იგი 1 დოლარის პარგლებში და შემდგომში უკვე ზდას და თქვათ მის მოთხოვნადის გებოვის მიხედვით განსაცხოს ბირჟა რა თქმა უნდა მე ახლა წეღან გაჩვენე თქვენ ერთი სიუჟეტი გითხარით ბიტკოინების შესახებსა ილონ მასკის შესახებ და მე მინდა რა გითხრათ ახლა აი თქვათ შედარება აი სტაბილურობასა და თქვათ იმ რეალობას შორის რომელსაც ჩვენ დღეს ვიმყოფებით იცი თქვენ კრიპტო სისტემები და სხვა შორის ჩვენ კომპანიასაც ექნება თავისი კრიპტო ესე იგი ტოკენიზაცია მიდის ესე იგი ელექტრონული გაციფრონება ხდება აქციებისა მაგრამ ამაზე მიმდინარეობს ძალიან სერიოზული მუშაობა და ალბათ ამ წლის ბოლოსთვის ან შემოდგომისათვის უკვე ჩვენ რეალურად პლატფორმაზე გვექნება ესე იგი საშუალება რომ შევიძინოთ ტოკენებზე ტოკენები შევიძინოთ ესე იგი ციფრული სახით შევიძინოთ აქციები თუმცა დღესაც ხდება დღესაც არის საშუალება რომ თქვათ რაღაც რამოდენიმე თქვათ კრიპტოვალუტის ესე იგი საშუალებით მოხდეს აქციების შეძენა ამას კომპანია გადარიცხვის მეთოდები ძალიან ბევრი აქვს სხვადასხვა ფეროვანია და ესეც არის თვითონ შეგვიძლია შემდგომში შევიდეთ და ესე იგი ჩვენს ბეკოფისში ნახოთ გადარიცხვის და ეს მთელი ეს სისტემები ეხლა ერთ შედარება მეთქე რომ შეგპირდით მინდა ეს გავაკეთოთ ილონ მასკმა თავისი ტესლა გაიტანა ესე იგი ბირჟას გასაყიდად და თქვა რომ მე ყიდი გავყიდი აი ბიტკოინებზე და ყიდა ნამდვილად აქციები ძალიან მაგაც ეს არის საუბარი ერთი წელიწადის ნახევრის წინ და ძალიან ძლავრად წამოიწია აქციები თვითონ ტესლას აქციები და ძალიან მოთხოვნადი იყო ბიტკოინის მეშვეობით ხდებოდა ყიდვა შემდგომში როგორც ილონ მასკს აქვს განაცხადი რომ ის არის ეკოლოგიის მომხრე და ეკოლოგიის თქვათ ესე იგი კომაგი თქვა რომ იცით რა ძალიან დიდი ენერგია მიდის ელექტროენერგია მიდის ბიტკოინების გამომუშავებაში და ფაქტობრივად შედარებისას მე კემბრიჯის უნივერსიტეტმა გააკეთა შედარება რომ აი ერთი წლის მანძილზე საუბარი იყო წინა წელს 2020 წლის მანძილზე ესე იგი ელექტროენერგიის ხარჯვა 2020 წელს ბიტკოინის წარმოებისათვის დაიხარჯა 133.68 ტეგაბაიტი ელექტროენერგია ნუ არ ვიცი ძალიან დიდი რა არის ეს ტერაბაიტი ხონია ხო და ეს რატო ამბობ ახლა ამ ციფს ეს არის იმაზე დიდი ენერგია მოცულობაში დანახარჯი, ვიდრე თელმა შვედეთმა დახარჯა. აქ თუ 133.68 შვედეთმა თელი წლის მანძილზე ანალოგური პერიოდში დახარჯა 131.8. და ეხლა მიდის ტემპით, ამ ტემპით თუ გაგრძელდება, ალბათ უახლოეს პერიოდში 500 ტერაბაიტზე გადავა წელიწადში, თქვათ მარტო ბიტკოინის წარმოებისათვის დახარჯული ენერგია. და ილონ მასკმა ამის შემდეგ ჩახსნა ეს ესე იგი გამოვიდა და თქვა რომ ეს ძალიან დიდ ენერგიას მოიცავს და ამიტომ მე მინდა რომ ჩვეულებრივი თქვა ესე იგი მისი აქციები და მისი თქვა ტესლას გაყიდვა ფაქტობრივად აღარ მოხდეს ბიტკოინების მეშვეობით. და ამან მაშინ განაპირობა ის, რომ 700.000-მა ტრეიდერმა დაკარგა თავისი დეპოზიტი. იმიტომ რომ ძალიან დიდი ესე იგი სიმძლავრე და ტესლა რო ესე იგი იზრდებოდა აქციების რაოდენობა, ესე იგი ღირებულება,
მაგრამ ნუ მოხდა ასეთი რამ. ეხლა მე მინდა გითხრათ, თუნდაც დღევანდელი დღით აი თვითონ ბიტკოინების მე ეხლა ძალიან გთხოვთ რომ გამიგოთ სწორად, მე ამით არც კარგს ვამბობ და არც სულს ბიტკოინზე, უბრალოდ ვამბობ და სტაბილურობას, სტაბილურობის სიტუაციას. 2013 წლიდან დაიწყო თქვა სისტემატურად ბიტკოინის თქვა ესე იგი ისტორია რო თქვა ასე ბიტკოინის კურსი და ის იყო ესე იგი საშუალო კურსი იყო $255 ამერიკული დოლარი, მაქსიმალური იყო 1156, მინიმალური $65 და ესე იგი კაპიტალ დაბადება იყო 3 მილიარდი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. 2014 წელს უკვე 527-ზე იყო საშუალო კურსი. აი ყველაზე დიდი ესე იგი კურსი 2021 წელს 2020 წელს და 21 წელს $65,000 მაქსიმუმი იყო ასული ბიტკოინ. საშუალო კურსი იყო $47,000 ერთ ბიტკოინი, მეგობრებო. აი ამაშია საქმე. მაგრამ უყურეთ ახლა როგორი რამ არის ხო, აი ეს არის სულ 7-8 წლის მონაცემები და როგორი ცვლება ესე მზარდი და ესეთი მოძრაობებია, მაგრამ აქ დააკვირდით კიდევ არის ვარდნების და აი ამას გაჩვენებთ ახლა მე თქვენ ზუსტად. აი მეგობრებო, დღევანდელ დღით დღეს არის 23, აი 23 ივნისი, საათობრივად ხდება ბიტკოინის მონაცემების თქვათ გაშლა და მე თქვენ გაჩვენებთ, რომ ესე იგი საშუალო დღეს არის 28,266 ევრო ერთი ბიტკოინის ღირებულება, აი 23 ივნისი 21 წლის, ხო? იწყება 6 საათზე, 9-ზე, 12-ზე, ყოველ 3 საათში არის თქვათ კურსის ცვლილება. და ჩამოსული იყო 15 საათზე, ესე იგი 3 საათისთვის იყო 29,000-ზე, ეხლა ავიდა 33,000-ზე, 35,000. აი რატომ ამბობ? ისეთი ცვლილებები ხდება ხან ახან 5000, 10000, ერთ რამოდენიმე საათის მანძილზე, რომ აქ სულ უნდა იჯდეს ადამიანი და ან იგებს, ან აგებს ამ კურსთა ცვალებაში. ამიტომ ჩვენ კარგია, რა თქმა უნდა, თუ გაქვს ბიტკოინი, თან თუ გაქვს ადრენაყიდი, მაგრამ რეალობა ის არის, რომ ესეთი რამ ჩვენს კომპანიას არ ექნება. მე რატომ ამბობ ამას? იმიტომ ჩვენ კომპანიას უმაგრებს ზურგს, უმაგრებს ტექნოლოგია, უმაგრებს ის ორი უზარმაზარი ბაზა, რომელიც არის პოლიგონი, უმაგრებს ის პროექტები, რომლებიც ხორციელდება, მიზნობრივი პროექტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ მე ვიტყოდი, რომ დღეს კიდევ არის საშუალება, რომ 14 ეტაპის პირველ ქვეეტაპზე მოახერხოთ ჩვენ, შევიძინოთ კარგი დისკონტით, კარგი რაოდენობით თქვა აქციები და ასე ვთქვათ, შევქნათ ჩვენი მომავლის გარანტიები. იმიტომ რომ ეს არის გარანტია სტაბილურობისა, ეს არის გარანტია ფინანსური სტაბილურობისა, ეს არის სიმშვიდის გარანტია და იცით თქვენ კიდევ, რომ გადადის ესე იგი ჩვენი აქციების გადასვლა შესაძლებელი არის თავმავლობაზე და ასე რომ ფაქტობრივად ჩვენ ვართ სოფლიო მნიშვნელობის კომპანიაში. მე მინდა ამით დავასრულო, გისურვოთ კარგი საღამო იყვიან და წარმატებები და კომპანიას კიდევ თავისი ლოზუნგით მინდა მე დავასრულო, არის ასეთი ლოზუნგი SkyWay-ის კომპანიაში, ვაშენებთ SkyWay-ის, ამით ჩვენ გადავარჩენთ პლანეტას. კეთილი საღამო, კარგად ზრუნავდეთ. Madloba uradgebisatvis.